წიგნი მეხუთე მარასკევის თეხილიმი ფსალმუნი 107 ადიდეთ იახვე უფალი რადგან კეთილია რადგან უკულისამდეა წყალობა მისი იტყვიან დახსნინი იახვე უფლის მიერ რომელმაც იხსნა ისინი მტრის ხელიდან და ქვეყნებიდან შემოკრიბა ისინი აღმოსავლეთიდან და დასავლეთიდან ჩრდილოეთიდან და ზღვიდან რომელთა წაებნა და უკაცრიელ უდაბნოში გზა დაბავერპოვეს სამკვიდრებელი შიოდეთ და წყუროდათ კიდეც სული ებინდებოდათ შეხახადეს იახვე უფალს თავიანთი გაჭირვების ჟამს და ურვიდან იხსნა ისინი და დააყენა ისინი სწორ გზაზე რომ წასულიყვნენ სამკვიდრებელი ქალაქისაკენ და ეუქონ იახვე უფალს წყალობა მისი და საოცრებანი მისნი ადამის ძეთა მიმართ რადგან გააწყო სული მწყურვალი და სული მშიერი აოსო სიკეთით სხდომარენი ბნელში და სიკვდილის წყვრიაჩდი ტყვენი ტანჯვისა და ბორკილისა რადგან ეურჩებოდნენ ღმერთის სიტყვებს და უზენაესის რჩევას უგულებელ ყოფდნენ მოდრიკა ჯაფით მათი გული ეცემოდნენ და შემწე არ ყავდათ შეხაღადეს იახვე უფალს თავიანთი გაჭირვების ჟამს და ურბიდან იხსნა ისინი გამოიყვანა ბნელიდან და სიკვდილის წყვრიათიდან მათი ბორკილები დაწყვიტა და ეუქონ იახვე უფალს წყალობა მის და საოცრებანი მისნი ადამიანის ძეთა მიმართ რადგან შემუსრნა რჭენი რვალისა და ურდუნი რკინისა დაბშურა ბრიყვები თავიანთი უკანონო გზების და ცოდებისათვის დანჯებოდნენ ყოველგვარი საჭმენი შეიზიწყა მათმა სულმა და სიკვდილის ბჭეს მიუახლოვდნენ შეხაღადეს იახვე უფალს თავიანთი გაჭირვების ჟამს და ურვიდან იხსნა ისინი მოულინა სიტყვა თვისიდან განკურნა ისინი და იხსნა საფლავებიდან და ეუქონ იახვე უფალს წყალობა მისი და საოცრებანი მისნი ადამიანის ძეთა მიმართ შესწირონ შესაწირავები ქებისა და ილაპარაკონ მის საქმეებზე გალობით ზღვაში ხომალდებით გამგზავრებულებმა დიდ წყლებზე საქმის მკეთებლებმა რომელთაც ნახეს საქმენი იახვე უფლისა და საოცრებანი მისნი სიღრმეებში ის სიტყვის დამოვარდება ქალიშხალი და ზიაღიმართებიან ზვირთებიავლენ ცამდეში თავლენ უფსკრულში სული მათი განსასწრეში დაილევა წრიალებენ და ირყევიან ვითარცა თვალი და მთელი მათი სიბრძე დაიდგა და შეხაღადეს იახვე უფალს თავიანთი გაჭირვების ჟამს და ურვიდან გამოიყვანა დააწნარებს ზღვის ხელობას და დადუმდებიან მისი ტალღები გამხიარულდებიან რადგან მიწყნარდნენ და წაუძღვა დანად ადგილას და ეუქონ იახვე უფალს წყალობა მის და საოცრებანი მისნი ადამიანის ძეთა მიმართ და იაღამაღლონ ხალხის კრებულში და მოხუცებულთა შესაკრებელში ხოტბაში ასხა გადააქცევს მდინარეებს უდაბნოს წყაროს წყლებს ურწყულად ნაყოფიერ მიწას ბიცად მის მკვიდრთა უკეთურების გამო გადააქცევს უდაბნოს წყალუხტვად და გამოფიტულ მიწას წყაროს წყლად დაასახლებს იქ მშიერ და დააფუძნებენ ისინი დასახლებულ ქალაქს დათესავენ მინდვრებს და გააშენებენ ვენახს და უხ ნაყოფს მოიწევენ აკურთხებს მათ და გამრავლებიან ფრიდა და მათ პირუტყვს არ შეამცირებს და დაცოტავდებიან ისინი და მოიდრიკებიან ძვირთა და საბაბათა გასაჭირისგან სირცხვის დაატეხს მთავრებს დაახეტიელებს უგზო უკვლოდ ნასვად კი გამოიყვანს ღარიბს სიღატაკიდან და მოაშენებს ცხვრის ფარასავით მის შთამომავლას ნახავენ წრფენ და გაიხარებინა ყოველმა უჯულოებამ აიკრას პირი ვინც ბრძენია დაიცავს ასე და გულისმაყოფს იახვე უფლის წყალობას ფსალმუნი 101 გალობა ფსალმუნი დავითისა მზად არის ჩემი გული ღმერთო სულს გაქო და გიგალობო ჩემი ღირსებით გამოიღვიძე სულო ჩემო გამომაღვიძეს ჩანგო და ქნარო გამომაღვიძებ ცისკარს გადიდებ შენ იახვე უფალო ერებს შორის და გიგალობებ მოდგმათა შორის რადგან დიდია ზეცაზე მეტად წყალობა შენი და ღრუბლებამდე ჭიშმარიტება შენი ამაღლდი ცათაზემოთ ღმერთო და მთელს ქვეყნიერებას გასვდეს დიდება შენი რათა გადარჩნენ საყვარელი შენი მიხსენი შენი მარჯვენი და მიპასუხე ღმერთმა თქვა თავის საწმიდარში ვიზეიმებ გავანაწილებ შექემს და სუკოთის დაბლობს გავზობა ჩემია გილაადი ჩემია მენაშე და ეფრემი ჩაჩქანია ჩემი თავისა იუდა გვერდხია ჩემი მოაბი ავზია ჩემი განსაბანელი ედომს მისვდებიან ხამლი ჩემნი ფილისტიმს დავკივლებ ვინ შემიყვანს გამაგრებულ ქალაქში ვინ წამეწყება ედომისაკენ ნუ თუ შენ არა ღმერთო რომელმაც მიგვატოვე და აღარ გამოხვედ ჩვენს მხედრობასთან
მოგვეთ შეწევნა გაჭირებაში, რადგან ამაოა შველა კაცის მიერ. ღმერთით შექმნით ლაშქარს და ის დათრგუნავს ჩვენს მტრებს. ფსალმუნი 109. გუნდის ლოტბარს, დავითის ფსალმუნი. ღმერთო, ჩემი დიდებისთან უნდა დუმდები, რადგან პირი ბოროდისა და პირი მზაკვრისა გაიხსნა ჩემს წინააღმდეგ. ელაპარაკებიან ცბიერი ენით, სიძულვილის სიტყვებით გარ შეუმერტყნენ და უმიზესოდ მეომებიან. ჩემი სიყვარულის წილ დამემტერნენ მე კი ვლოცულობ. მომაგეს ბოროტი კეთილის წილ და სიძულვილი ჩემი სიყვარულის წილ. დაადგინე ბოროტი მასე და ბრანდებელი სატანა დადგეს მის მარჯვნივ. განკითხვისას გამოვიდეს მტყმალი და მისი ლოცვა ცოდვად შეირაცხოს. იყოს დღეები მისი მცირე და მისი ქონება სხვა მოიხვეჭოს. დარჩნენ მისი შვილები ოპლად და მისი ცოლი ქრივად. იხეტიალონ მისმა შვილებმა და იმათ ხორουν და ითხოვდნენ პურს თავიანთი ანგრევებიდან. მოვალე მიითვისოს, რაც გააჩნია და წარუტაცონ უცხოებმა ნაჯაფი მისი. მოეყოლება მოწყალე და შეიწყალებენ მის ობლებს. გახდეს მისი შთამომავალი მოსასვლელი, შემდგომ თაობაში წაისчалოს მათი სახე. გაუხსენეს ბრალი მისი მამებისა იახვე უფლის წინაშე და ცოდვა მისი დედისა ნუ წაიშლება. იყვნენ იახვე ღმერთის თვალწინ მუდამ და მოსპობს ქვეყნიერებიდან მათ სახსენებელს, იმისათვის რომ არ გახსენებია წყალობის ქნა და დევნი და ღარიბ ღატაკსა გულდაჩაგრუს მოსაკლავად. და შეიყვანა წყევლა, მასვე მიუვა. არის სურვა კურთხევა, განშორდება მას. და შეიმოსება წყევლით, როგორც სამოსლი და შევა წყევლა, როგორც წყალი მის შიგანში და როგორც ზეთი მის ძვლებში. იყოს მისთვის ვითარცა სამოსელი, რომელსაც იწვამს და ვითარცა სარტყელი მუდამ რომ გარს ირტყამს. ასეთია მისაგებელი იახვე უფლისა ჩემს მაბეზღართა და ჩემს სულზე ავის მთქმელთა მიმართ. ხოლო შენ იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, იმოქმედე ჩემს მიმართ შენი სახელის გულისათვის. რადგან კარგია წყალობა შენი გადამარჩინე. რადგან ღარიბ ღატაკი ვარ მე და გული ჩემი შეცვლა გვამსა ჩემში. გული ჩემი შიგნიდან არის დაჭრილი. ვითარცა ჩრდილი გადახრის ჟამს. დავილია, ვეხეთქებოდი აქეთ-იქით კარიასავით. მუხნი ჩემნი დაუზურდნენ მახვრისაგან, ზეზეურად ჩამოხვი. და შემიქენ მათი სალანძღავით, თავს აქრემდნენ ჩემი შემხედვარი. შემეწია იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, მიხსენი შენი წყალობით. და გაიგონ რომ შენი სახელია ეს, რომ შენ მოიმოქმედე ეს იახვე უფალო. ისინი დამწყევლიან და შენ მაკურთხებ. აღმიდგებიან და შერცხვებიან და მორჩილი შენი გაიხარებს. შეიმოსონ ჩემი მაბეზღრები, გაწმილები და ქურქივით წამოისხან თავიანთი სირცხვილი. ხმამაღლა შევაქებ იახვე უფალს ჩემი პირი და მრავალთა შორის ვადიდებ მას. რადგან გვერდით დაუდგება ღატაკს, რათა იხსნას მისი სული გამსჯელთაგან. ფსალმუნი 110. დავითის ფსალმუნი. უთხრა იახვე უფალმა მეუფეს ჩემსას. იჯეკე ჩემს მარჯვნივ, ვიდრე დავადარცხებდე შენს მტრებს, შენს ფეხთა სადგამად. კვერთხ შენი ძალისას გამოგიგზავნის იახვე უფალის სიონიდან, იბატონე შენს მტერთა შორის. შენი ხალხი მუხალისე წამოა შენი გალაშქრების ჟამს, წმინდა ბრწყინვალებით. განთიადის საშოდან გშობებით არცაც ვარ. დაიფიცა იახვე უფალმა და არ მოინანიებს, შენ ხარ მღვდელი უკუნისამდე მელქიცედეკის წესით. უფალი შენს მარჯვნივაა, თავის რიცხვის დღეს მოსპობს მეფეებს. განჯის ხალხებს აავსებს მძორებით, მრავალს გაუჯეჭყავს თავს მიწაზე. ნაკადულიდან დალევს გზაში, ამიტომ მაღლა ასწევს თავს. ფსალმუნი 111. ალელუია. ვადიდებ იახვე უფალს, მთელი გული წმინდათა შეკრებილობასა და თემში. დიდია საქმენი იახვე უფლისა, სასურველია ყველა მოყვარულთათვის. მშვენიერება და ბრწყინვალებაა საქმე მისი და სიმართლე მისი მარადიულია. სამახსოვროდ ქნა საოცრებანი თვისნი, მოწყალე და შემბრალებელია იახვე უფალი. საზრდო მისცა თავის მოშიშებს, ახსოვს მარადის თავისი აღთქმა. ძალა თავის საქმეთა გააგებინა თავის ერს, რომ მიეცა მათთვის მემკვიდრეობა წარმართა. მის ხელთა საქმენი ჭეშმარიტება და სამართალია. სარწმუნოა ყველა ცნება მის. კიცი არიან უკუნითი უკუნისამდე დაფუძნებული ჭეშმარიტებას და სისწორეზე. ხსამოვლინა თავის ერს მცნება დაუდოს საუკუნო თავისი აღთქმა. წმინდა და საშიშია სახელი მისი. სივრნის დასაბამია შიში იახვე უფლისა. აზრკეთილია ყველა ვინც მათ ასრულებს. მისი დიდება მარადიულია. ფსალმუნი 112. ალელუია.
დედა რას კაცი მოშიში იახვე უფლისა, მის მცდებათა ფრიად მოყვარული. ძლიერ იქნება ქვეყნიერებაზე შთამომავალი მისი. მართა და თაობა დაილოცება. სიუხვე და სიმდერია მის სახლში და მისი სიმართლე მალადეულია. წრფეთ გამოამწყინებს სიბრძეში ნათელს, მოწყალე შემბრალი და მართალი. კარგია კაცი მოწყალე და გამსესხებელი, გამართულად ილაპარაკებს სამართალში. რადგან უკუნისამდე არ წაბორძიგდება, საუკუნოდ გასახსენებლად იქნება მართალი. ცუდი ამბის არ შეეშინდება, მტკიცედ არის მისი გული მინდობილი იახვე უფალზე. იმედნეულია გული მისი, არ შეშინდება, ოდეს იხილავს თავის მტრებს. განაბრია და მისცა ღადაგთ, მისი სიმართლე მარადეულია, მისი რქა მაღლდება დიდებით. ბოროტი ნახავს და განრისხდება, კბილებს დაახრჩეს და დადნება. ბოროტეულ და საწადელი წარიხოცება. ფსალმუნი 113. ალელუია. ადიდეთ მორჩინო იახვე უფლისა, ადიდეთ იახვე უფლის სახელი. იყოს სახელი იახვე უფლის კურთხეულ ამიერიდან უკუნისამდე. ზის აღსავლიდან დასავალამდე იდიდოს სახელმა იახვე უფლისა. მაღალია ყველა წარმართებზე იახვე უფალი, ცათა მაღლაა მისი დიდება. ვინ არის ვითარცა იახვე უფალი, ღმერთი ჩვენი, რომელიც ასე მაღლაა დამკვიდრებული, რომელიც დაბლა იყურება ცასა და მიწაზე, რომელიც წამოაყენებს მიწიდან საწყალს, სკოლიდან აღამაღლებს ხატაკებს, რათა დასვას დიდებულებთან, თავისი ერის დიდებულებთან, რომელიც ბერს დაამკვიდრებს სახლში, რათა იყოს შვილებით ბედნიერი დედა. ალელუია. ფსალმუნი 114. როდესაც გამოვიდა ისრაელი ეგვიპტიდან, სახლი იაკობისა უცხოენოვანი ერისაგან, გახდა იუდას სიწმინდე, მისი სიწმინდე, ისრაელი მისი სამფლობელო. სხვამ დაინახა და იტოდა, იორდანე უკან გაბრუნდა. მთები აცეკვდნენ ერკემლებივით, ბორცვი კარავებივით. რა დაგემართა ზღვაო რომ ილტოდი და იორდანე უკან რომ გაბრუნდი? თებო, რაც ცეკვავს ერკემლებივით და ბორცვებო, კრავებივით. უფლის წინაშე წოდე დედამიწა იაკობის ღმერთის წინაშე, რომელმაც გადააქცია კლდე წყალსატევად, კაჟი წყაროსად. ფსალმუნი 115. ჩვენ არა იახვე უფალო, ჩვენ არა, არამედ შენ სახელს მიაგეთ დიდება შენი წყალობით, შენი ჭეშმარიტებით. რატომ თქვენ წარმართებმა სად არის ღმერთი მათი? ხოლო ჩვენი ღმერთი ზესაშია, ყოველივე რაც სურდა მოიმოქმედა. მათი კერპები ვერცხლი და ოქროა, ადამიანთა ხელით შექმნილი. პირი აქვს და ვერ ლაპარაკობენ, თვალები აქვს და ვერ ხედავენ, ყურები აქვს და არ ესმით, ცხვირი აქვს და ვერ იყნოსავენ. ხელები აქვს და ვერაფერს ეხებიან, ფეხები აქვს და ვერ დადიან, ხმას ვერ გამოსცემენ თავიანთი ხორხიდან. მათ დაემსგავსებიან მათი გამკეთებლები, ყველა ვინც მათზეა მინდობილი. ისრაელო, მიენდე უფალს, შემწე და ფარია ის მათი. აარონის ახლო, მიენდე უფალს, შემწე და ფარია ის მათი. მოშიშნო იახვე უფლისა, მიენდეთ იახვე უფალს, შემწე და ფარია ის მათი. იახვე უფალს ვახსოვართ, აკურთხებს ისრაელის სახლს, აკურთხებს აარონის სახლს, აკურთხებს იახვე უფლის მოშიშებს პატარებს დიდებთან ერთად. და გაგამრავლოთ იახვე უფალმა თქვენ და თქვენი შვილები, კურთხეული ხართ იახვე უფლის მიერ ცისა და ქვეყნის შემოქმედის მიერ. ცაცად უფლისათვის, ხოლო ქვეყანა მისცა ადამის ძედ. არათუ მკვდრები აქებენ იახს და ან ყოველი შავეც შთასული, არამედ ჩვენ ვადიდებთ იახს ამიერიდან უკუნისამდე. ალელუია. ფსალმუნი 116. მიყვარს რომ ისმენს იახვე უფალი ჩემს ხმას, ჩემს ვედრებას, რომ მომაპყრო ყური და ჩემი დღენი მსურს მოუხმობდე მას. გარ შეომერტყენ სასიკვდილო ტკივილები, ჯოჯოხეთის სატანჯველი მომადგა მე, გაჭირება და მწუხარება ვპოვე. და სახელს მოუხმობ იახვე უფლისას, გევედრები იახვე უფალო, გადაარჩინე სული ჩემი. მოწყალია იახვე უფალი და მართალი და შემბრელია ღმერთი ჩვენი. იცავს იახვე უფალი გულუბრყვილოებს, დაუძურდე და მან მიშველა მე. დავბრუნდი სულო ჩემო შენ სიმსვილეში, რადგან იახვე უფალმა კეთილი მოგაგო შენ, რადგან შენ იხსენი სული ჩემი სიკვდილისაგან, თვალი ჩემი წრემლისაგან, ფერხი ჩემი წაბორძიგებისაგან. ვივლი იახვე უფლის წინაშე ცოცხალთა ქვეყანაში, წამდე რასაც ვამბობდი, დავითანჯე ფრია დავითანჯე. თქვი ჩემი აჩქარებისას ყოველი კაცი ცრუა, რით გადაუხადო იახვე უფალს ყოველივესთვის, რაც მე მომიზღო. თავს შეწემისას ავიღებ და იახვე უფლის სახელს წარმოვდგავ. ჩემს აღთქმებს იახვე უფლისადმი შევასრულებ მთელი მისი ერის წინაშე. ძვირფასია იახვე უფლის თვალში სიკვდილი მისი წმინდებისა. გევედრები იახვე უფალო, რადგან მე მორჩილი ვარ შენი, ძე შენი მხევლისა, გახსენი ჩემი ბორკილები. შენ შემოგწირავ ქების შესაწირავს და იახვე უფლის სახელს მოუხმობ. ჩემს აღთქმებს უფლისადმი შევასრულებ მთელი მისი ერის წინაშე. იახვე უფლის სახლის ეზოში, შენ შუაგულში, იერუსალიმო. ალელუია. ფსალმუნი 117.
აქეთ იახვე უფალი წარმართნო ყოველნო ადიდეთ იგიერნო ყოველნო, რადგან გაძლიერდა ჩვენს მიმართ წყალობა მისი და ჭეშმარიტება იახვე უფლისა უკუნისამდეა. ჰალელუია. ფსალმური 118. ადიდეთ იახვე უფალი, რადგან კეთილია, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. იტყვის ახლა ისრაელი, მართლაც უკუნისამდეა წყალობა მისი. იტყვის ახლა სახლი აარონისა, მართლაც უკუნისამდეა წყალობა მისი. იტყვიან ახლა მოშიშნი იახვე უფლისა, მართლაც უკუნისამდეა წყალობა მისი. გაჭირვებიდან ვუხმობდი იახს, სიფართოვით მიპასუხა იახმა. იახვე უფალი ჩემთან არის, არ მეშინია რას მიზამს კაცი. იახვე უფალი ჩემთან არის, შემწე და მე ვიხილავ ჩემს სიხარულს ჩემს მტრებზე. უკეთესია დაყრდნობა იახვე უფალზე, ვიდრე დაიმედება ადამიანზე. უკეთესია დაყრდნობა უფალზე, ვიდრე დაიმედება მთავრებზე. ყოველნი თესლტომნი გარშემომერტყლენ, იახვე უფლის სახელით ამოუწყვეთ მათ. გარშემომერტყლენ და გარემომიცვეს, იახვე უფლის სახელით მართლაც ამოუწყვეთ მათ. გარშემომერტყლენ ფუტკრებივით ჩაქრნენ, ვითარცა ცეცხლი ცეცვისა, იახვე უფლის სახელით მართლაც ამოუწყვეთ მათ. ძლიერ მკრეს ხელი ძირს დასაცემა და იახვე უფალი შემეწია მე. ჩემი ძალა და სიმღერაა იახი და ის იქნება ჩემი მშველელი. ხმა სიმღერისა და შეწემისა წმინდათა კარვებში, იახვე უფლის მარჯვენა მქმნელია ძალის. იახვე უფლის მარჯვენა მომაღლებულია, იახვე უფლის მარჯვენა მქმნელია ძალის. არ მოკვდები, არამედ ვიცოცხლებ და ვილაპარაკებ იახის საქმეებზე, დასჯი დამსაჯა იახმა, სიკვდილს კი არ მიმცა. გამიღეთ ბჭელი სიმართლისა, შევალ მათ წიაღ, ვადიდებ იახს, ეს არის კარიბჭე იახვე უფლისა, მართალნის შევლენში იქ. გადიდებ შენ, რადგან მიპასუხე და გახდი ჩემი ხსნა, ქვა დაწუნებული მშენებლების მიერ თავკიდური გახდა. იახვე უფლისაგან მოხდა ეს, საოცარია ეს ჩვენ თვალში. ეს არის დღე, რომელიც ქნა იახვე უფალმა, ვიხნო და ვიმხიარულოთ მასში, გევედრებით იახვე უფალო, გვიშველე, გევედრებით იახვე უფალო, გაგვიმარჯვე. კურთხეულია იახვე უფლის სახელით მომავალი, გაკურთხებ იახვე უფლის ტაძრიდან. ღმერთია იახვე უფალი და გამგვინათებს ჩვენ. მიაბით მსხვერპლის აბლით სამსხვერპლოს რქებზე. ჩემი ღმერთი ხარ შენ და გადიდებ, ღმერთო ჩემო, ხოტბა შეგასხამ შენ. ადიდეთ იახვე უფალი, რადგან კეთილია, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ამით დასრულდა პარასკევის ტექილი. ფსალმური 119. ამბანთქება. ნეტარ არიან უბიწონი გზაზე, რომელიც დადიან იახვე უფლის რჯულზე. ნეტარ არიან მის მცნებათა დამცველნი, მთელი გულით რომ ეძებენ მას. არც იავკაცე გაუჩენიათ, ჩაუდენიათ, მისი გზით დადიან. შენ ამცნე შენს ბრძანებათა დაცვა, რათა ზედმიწევნით დაიცვა. ნეტანს წაიმართოს ჩემი გზები შენი წესდების დასაცავად. მაშინ აღარ შემწხვებოდა, როს შევხედავდი შენს ყოველ მცნებას. განგადიდებდი გულის სიწრფელით, როს მასწავლედი სამართალს შენი სიმართლისა, შენს წესებს დავიცავ, ნუ მიმატოებ საბოლოოდ. ბეთი. რით შეინახოს ყმაწვილმა სიწმინდე თავისი გზისამ, დაიცავ შენი სიტყვისამებრ, მთელი გულით გეძიებ შენ, ნუ გადამახტევინებ შენ ცნებათაგან, გულში ჩავიმარხე შენი სიტყვები, რათა არ შეგცოდო. კურთხეულ ხარ შენ იახვე უფალო, მასწავლე წესები შენ. ჩემი ბაგეებით მოუთხრობდი ყველა სამართალს, შენი პირისას. შენთან ცნებათა გზაზე ვხარობდი, მთელს დედამ, ვიდრე ვითარცა მთელ სიმდიდრეზე. შენს ცნებებზე ვიფიქრებ და დაუკვირდები შენს გზებს, შენი წესებით გავიხარებ, არ დავივიწყებ შენს სიტყვებს. გიმელ. კეთილი უყავ უფალო, შენს მორჩლის, რათა ვიცოცხლო და დავიცვა შენი სიტყვა. აღმიხილე თვალნი და ვჭვრეტადე საოცრებებს შენ რჯულისას. მწირი ვარ ქვეყანაზე, ნუ დამიმალავ. შენს მცნებებს მოითენთა სული ჩემი წადილი შენი სიმართლისა ყოველ ჟამს. შერიცხი ამ პარტავანი წყეუნი, რომელთაც გადაუხვიეს შენი მცნებებიდან. ამაცილე სირცხული და შეურაცხყოფა, რადგან შენს მცნებებს ვიცავდი. დასხდებიან კიდეც მთავარნი ჩემს წინააღმდეგ იდატბირებენ. შენი მორჩილი კი ისაუბრებს შენს წესებზე. შენი მცნებებით სიხარულია ჩემთვის, მრჩეველნი ჩემი. დალეთ. მიწამტვერს მიეკრა სული ჩემი, მაცოცხლე შენი სიტყვისამებრ. გზანი ჩემი განგიცხადე და მიპასუხე, მასწავლე წესები შენი. გზა შენთა ბრძანებათა გამაგებინე და ვილაპარაკებ შენს საოცრებებზე. ნაღოლმა დაადნო სული ჩემი, გამამაგრე შენი სიტყვისამებრ. გზა სიცრუისა განმაშორდა და შენი რჯულით შემიწყალე. გზა ჭეშმარიტების ამოვირჩიე, შენი სამართალი წინ დავიყენე. მივეკარ შენს ცნებებს იახვე უფალო, ნუ გამაწბილე. შენთა მცნებათა გზით ვრორინებდე, რადგან განავცობ ჩემ გულს. ჰეი, მიჩვენე იახვე უფალო გზა შენთა წესთა და დავიცავ ბოლომდე. გამაგებინე და დავიცავ შენს რჯულს და შევინახავ მთელი გულით. დამაყენე შენთა მცნებათა კვალზე, რადგან მწადია იგი. მიდრიკე ჩემი გული შენს მოწმობათაკენ და არა ანგარებისაკენ.
მოარიდე თვალი ჩემი ამოვების სქერას, შენი გზით მაწოცხლე. დაუმტკიცე შენს მონა შენი ნათქვამი შენგან მოშიშების გამო. ამაცინე შერცხვენა, რომლისაც მეშინია, რადგან შენი სამართალნი კეთილია. აჰა, ვისურვებ ფრიად, შენი ბრძანებანი. შენი სიმართლით მაწოცხლე მე. ვავ. მოვიდნენ ჩემზე წყალობანი შენ იახვე უფალო, ხსნა შენ მიერი, შენი სიტყვისამებრ. და პასუხს გავცემ ჩემს მაგინებელს, რადგან ვიმედოვნებ შენი სიტყვით. ნუ წაართმევ ჩემს ბაგეთ ჭეშმარიტების სიტყვას სრულიად, რადგან შენ სამართალს მოველი. დავიცავ შენს რჯულს მარადის უკუნითი უკუნისამდე, ვივლი ხილვათად, რადგან შენს ბრძანებებს ვეძიებდი. ვილაპარაკებ შენს მოწმობებზე, მეფე და წინაშე და არ შემწყვება. გავიხარებ შენი ცნებებით, რომლებიც მიყვარს, ხელთ აღვაპყრობ შენთან ცნებათა მიმართ, რომლებიც მიყვარს და ვისაუბრებ შენს წესებზე. ზაინ. გავუხსენე შენს მორჩილს სიტყვა, რომლითაც დამაიმედე მე. ეს არის ჩემი ნუგეში გაჭირებაში, რადგან შენმა ნათქვამმა გამაწოცხლა. ამ პარტავანი დამცინოდნენ მეტისმეტად შენი ჯულიდან არ გადამიხვევია. ვიხსენიებდი შენს სამართალს იახვე უფალო, რომელიც უკუნისიდან არის, ადრიდანვე და დარც ვიქაფებდი. თავზარი მეცემოდა ურჯულთა გამო, რომლებიც ტოვებდნენ შენს ჯულს. სიმღერებად იქცა ჩემთვის შენი წესები ჩემს საცხოვრებელ სახლში. ვიხსენებდი ღამით შენს სახელს იახვე უფალო და ვიცავდი შენს რჯულს. ეს იყო ჩემთვის, რადგან შენს ბრძანებას ვიცავდი. ხეთ. ჩემი ხვედრია თქვი იახვე უფალო, შენთა სიტყვათა დაცვა. გევედრებოდი მთელი გულით, შემიწყალე შენი სიტყვისამებრ. ფიქრობდი ჩემს გზებზე და ვიბრუნებდი ფეხს შენი ცნებებისაკენ. ჩქარობდი და ვაყოვნებდი შენთა მცნებათა დაცვას. საბელებივით გარშემომარტყნენ ბოროტეულნი, შენი რჯული არ დავივიწყე. შუაღამისას ვდგები შენ სადიდებლად, შენი მართალი განსჯების გამო. თანაზიერ ვარ ყოველთა მოშიშთა შენთან და იცავენ შენს მცნებებს. შენი წყალობით იახვე უფალო, სავსეა ქვეყნიერება, მასწავლე შენი წესდება. ტეტი. კეთილი ქმენ შენი მორჩილისთვის იახვე უფალო, შენი სიტყვისამებრ. კეთილი აზრი და გაგება მასწავლე, რადგან ვირწმუნე შენი მცნებანი. ვიდრე დავიტანჯებოდი, შევცდი, ახლა კი შენ სიტყვას ვიცავ. კეთილი ხარ და კეთილსა იქ, მასწავლე შენი წესები შენი. ტყუის ჩმახავენ ამ პარტავანი ჩემზე. მე მთელი გული დავიცავ შენს ბრძანებებს. დამსუყდა ცხიმივით მათი გული, მე შენი რჯულით ხარობდი. კარგია ჩემთვის რომ ვეწამე, ვინც ლო ვისწავლო წესდებანი შენი. უმჯობესია ჩემთვის ჯული შენი ბაგისა, ვიდრე 1000 ოქრო და ვერცხლი. იოდ. შენმა ხელება შემქმნეს და წარმომართეს. შთამაგონე და ვისწავლი შენს ცნებებს. მოშიშნი შენი შემხედავი და გაიხარები, რადგან შენს სიტყვებზე ვარ მინდობილი. ვიცოდი იახვე უფალო, რომ მართალია შენი სამართალი. სამართლიანად შემაჭირვე და იყოს შენი წყალობა ჩემს სანუგეშოდ, როგორც აღუთქვი შენს მორჩილს. მოვიდე ჩემდამი წყალობა შენი და ვიცოცხლებ, რადგან შენი რჯული სიხარულია ჩემი. შერცხვეთ ამ პარტავნებს, რადგან ტყუილად ჩაგრავდნენ, მე კი ვისაუბრებ შენს ბრძანებებზე. დაბრუნდნენ ჩემთან მოშიშნი შენი და ცოდნენი შენი მცნებისა. იყოს ჩემი გული უფიწოს შენს სამართალში, რათა არ შევცხვე. კაპ. დადნა შენი შეწამის მოროდიში ჩემი სული შენ სიტყვაზე ვარ დაიმედებული. დადნენ თვალნის შენი სიტყვის მოროდიში, ვამბობ, როდის მანუგეშებ მე? ვიყავი ვითარცად იგი ორთქლში, შენი წესები არ დავივიწყე. Რაღაცნაირია დღენი შენი მორჩილისა, როდის გაასამართლებ ჩემს მდევნელებს? გამითხარეს ამ პარტავნებმა ორმო იმათ, ვინც არ მიყვებიან შენს რჯულს. ყველა მცნება შენი ჭეშმარიტებაა. სიცრუი და უმიზეზოდ მდევნიან მიშველე. ლამის გამანადგურეს მიწაზე და მაინც არ მივატოვე შენი ბრძანებანი. შენი წყალობით მაწოცხლეთ და დავიცავ მოწმობებს შენი პირისას. ლამედ. უკუნისამდე იახვე უფალო შენი სიტყვა დაფუძნებულია ზეცაში, თაობიდან თაობამდე ჭეშმარიტება შენი. დაამყარე ქვეყანა და დგას. შენი მსჯავრით დგანან დღესაც, რადგან ყოველნი გსახურებენ. შენი რჯული რომ არ ყოფილიყო ჩემი და ნუგეშად, დავიღუპებოდი ჩემს ტანჯვაში. უკუნისამდე არ დავივიწყებ ბრძანებებს შენს, რადგანაც მათით მას უდმულებდი. შენი ვარ მიხსენი, რადგან შენს ბრძანებებს ვეძიებდი. მიდრაჯდებიან ბოროტნი რომ დამღუპონ, შენს მცნებებს ღრმად ვუკვირდები. ყოველნაირი სრულქმნელების მინახავს ბოლო, ვრცელია შენი მცნებანი ფრიად. მემ. რარიგად მიყვარს რჯული შენი, ის არის ჩემი საფიქრალი დღენიაдаг. ჩემს მტრებზე მეტად დამაბრძენე შენი მცნებით, რადგან მარადის ჩემთანაა იგი. ყველა ჩემს მასწავლებელზე გონიერი გავხდი, რადგან შენი მცნებანი სააზროვნოა ჩემი. მოხუცებზე მეტად საზრიანი ვარ, რადგან შენს ბრძანებებს ვიცავ. ყოველგვარ ბოროტ გზაზე მოვარდე ფეხი, რათა დავიცვა შენი სიტყვა. რათა განგებულებათაგან არ გადამიხვევია, შენთან განგებულებათაგან არ გადამიხვევია, რადგან შენ გამანათლე და გამასწავლე.
რალი გათქოს ჩემსა სასას შენი სიტყვები, თაფსით კბილია ჩემი პირისათვის. შენი ბრძანებით საზრიანი გავხდი, ამიტომ მოვიძულე სიცრუის ყოველი გზა. ნენა სანთელია ჩემი ფეხისათვის სიტყვა შენიდან, სინათლე ჩემი ბილიკისათვის. დავიფიცავ და ავასრულებ შენს მართალ განაჩენებს. დავამდობდე ფრიად იახვე უფალო, მაცოცხლე შენი სიტყვისამებრ. ნეფსით იმ მსხვერპლი ჩემი პირისა ისურვე, გთხოვ იახვე უფალო და სამართანის შენი მასწავლე. სული ჩემი შენს ხელის გულზეა მუდამ და შენს ჯურს არ ვივიწყებ. დამიგეს ბოროტებმა მახე, მაგრამ შენი ბრძანებებისათვის არ გადამიხვევია. დავიმკვიდრე მოწმობანი შენი საუკუნოდ, რადგან ისინი ჩემი გულის სიხარულია. მოდრიკე გული ჩემი წესთა შენთა შესრულებლად საუკუნოდ. სამეხ ბოროტ გამძრახვენის შევიწვე და შენი რჯული შევიყვარე. თავშესაფარი და ფარი ხარ ჩემი, შენ სიტყვაზე ვარ დაიმედებული. შორს ჩემგან უკეთურნო და მე დავიცავ მცნებებს ჩემი ღმერთისას. შემეწია შენი სიტყვისამებ და ვიცოცხლო და ნუ გამიწბილებ ჩემს იმედს. განმამტკიცე და გადავრჩი, ასია ჩემი შველა და ჩავწვდები შენს წესდებებს ყოველთვის. მოსრე ყოველი ვინც განუდგა შენს წესებს, რადგან სიცრუეა მათი ხრიკები. როგორც ნუყარი მოსპე ყოველი ბოროტი ქვეყანაზე, ამიტომ შევიყვარე მცნებანი შენი. თრთის შენი შიშით სხეული ჩემი და მეშინია შენი განკითხვების. ყაინ თქვენ სამართალი და სიმართლე ნუ შემატოვებ ჩაგროლებს ჩემსას. გამოისარჩლე შენს მორჩილს სასიკეთოდ, რომ არ დამჩაგრონ ნაპარტავნებმა. დადნენ თვალნით ჩემნი შენი შეწევნისა და შენი სიმართლის სიტყვის მოლოდინში. მოიმოქმედე შენი მორჩილისთვის შენი წყალობისამებრ და წესდებანი შენი მასწავლე. მორჩილი ვარ შენი გონიერ მყავრათა, შევიცნო მოწმობანი შენი. ჟამია ეხე უფლის მოქმედებისა მოშალეს ჯული შენი. ამიტომ მიყვარს ცნებანი შენი ოქროზე და ბაჯაღლოზე მეტად. ამიტომ ყველა შენი ბრძანება უკლებრივ სწორად მიმაჩნია. ძულს ყოველი გზა სიცრუისა. ფე საოცარია მოწმობანი შენი, ამიტომ ინახავს მათ სული ჩემი, საწყისი შენი სიტყვების ანათებს, საგონიერებს მიამიტებს. პირი გავხსენი და მოვისუნთქე, რადგან მომენატრა მცნებანი შენი. მომხედე და შემიწყალე, როგორც შეფერებად შენი სახელის მოყვაროთ. ჩემი ნაბიჯები წარმართე შენი სიტყვისამებრ და ნუ გააბატონებ ჩემზე ნურა უსამართლოს. გადამარჩინე ადამიანის ჩაგვრისაგან, ასე დავიცავ შენს ბრძანებებს. შენი სახე მოაშუქე შენს მორჩილს და მასწავლე წესდებანი შენი. ცრემთა ნაკადები გადმოდის თვალთაგან, რადგან არ იცავენ შენს რჯულს. ცადე, მართალი ხარ შენი იახვე უფალო და სწორია განგებულებანი შენი. ამცნე სიმართლით მოწმობანი შენი და ჭეშმარიტია მეტად. დამღრნა ეჭმა, რადგან დაივიწყეს შენი სიტყვები ჩემმა მტრებმა. ხალასია შენი ნათქვამი ფრია და შენს მორჩილს უყვარს იგი. მცირე ვარ და მოძულებული შენს ბრძანებებს არ ვივიწყებ. სიმართლე შენი მარადიული სიმართლეა და შენი რჯული ჭეშმარიტია. განსასწრელი და გაჭირვება წამომეწია, მაგრამ შენი ბრძანებანი სიხარულია ჩემთვის. კოპ სიმართლეა შენი მოწმობანი მარადი, შთამაგონე და ვიცოცხლე. მოგიხმობ მთელი გულით, მიპასუხე იახვე უფალო, შენს წესდებებს დავიცავ. შენ მოგიხმობ, გადამარჩინე და დავიცავ შენს მოწმობებს. გარიჟრაჟამდე მოვალ და ვიღაღადებ შენს სიტყვაზე ვარ დაიმედებული. ჩემმა თვალემა დაასრეს ღამის ებგურს, რათა ვილაპარაკო შენს ნათქვამზე. ჩემი ხმა ისმინე შენი წყალობისამებრ, იახვე უფალო, შენი სიმართლისამებრ მაცოცხლე. ახლოს არიან ავის გამძრახვენი, შენი რჯულისაგან კი შორს განან. ახლოს ხარ იახვე უფალო და ყოველი მცნება შენი ჭეშმარიტება. ადრედანვე შევიტყვე შენთან მოწმობა და შესახებებო, სამარაჯამოდ დააფუძნე ისინი. რეშ შეხედე ჩემს სიგლახაკეს და გადამარჩინე, რადგან შენი რჯული არ დავივიწყე. გამომესარჩე და დამიხსენე შენი სიტყვისამებრ მაცოცხლე. შორს არის ბოროტაგან შველა, რადგან შენს წესდებებს არ ეძიებიან. მოწყალებანი შენი უხვია იახვე უფალო, შენი სიმართლის მიხედვით მაცოცხლე. ბევრია ჩემი მდევარი და მოდავე, შენი მოწმობებისათვის არ გადამიხვევია. ხედავ, გამდგომილ და ზიზღი მიპყრობს, რადგან შენ სიტყვებს არ იცავ. ნახე რა რიგ შევიყვანე შენი ბრძანებანი იახვე უფალო, შენი წყალობისამებრ მაცოცხლე. დასაბამი შენი სიტყვისა ჭეშმარიტებაა და საუკუნოა ყველა განგებულება შენი სიმართლისა. შინ თავარნი მდევნიან უმიზეზო და შენი სიტყვებისამებრ დაშინებულია გული ჩემი. ხარობ და შენ სიტყვაზე ვითარცა მპოვნელი უხვი ნადავლისა. სიცრუე მძულს და მძაგ შენი რჯული მიყვარს. დღეში 7 გზის გაქებ შენი მართალი განჯებისათვის. დიდია მშვიდობა შენი რჯულის მოყვარულ და არ არსებობს მათთვის დაბრკოლება. იმედი მქონდა შენი შეწევნისა იახვე უფალო და შენს ბრძანებებს ვასრულებდი. იცავდა ჩემი სული შენს მოწმობებს და მე ისინი მიყვარს ძალიან. ვიცავდი შენს ბრძანებებს და მოწმობებს, რადგან ყველა ჩემი გზა შენს წინაშია. თავ მოახლოვდეს ჩემი ღაღადი შენს წინაშე იახვე უფალო და შენი სიტყვისამებრ გამსწავლე. მოვიდეს ჩემი ვედრება შენს წინაშე, მიხსენი შენი აღთქმით. წარმოთქვამენ ჩემი ბაგენი ქებას, რადგან მასწავლე წესდებანი შენი. იტყვის ჩემი ენა შენს ნათქვამს, რადგან ყველა შენი მცნება სიმართლეა. იყოს შენი ხელი ჩემ და შემწეთ, რადგან შენი ბრძანებანი ამოვირჩიე. ვნატრობდე შენ შველას იახვე უფალო და შენი რჯული სასიამოვნოა ჩემთვის. იცოცხლოს ჩემმა სულმა და გაქო შენ
და შენი განგებულება შემეწიოს. დავიბენი ვითარცა ცხვარი, დაკარგული მოძებნე, შენი მორჩით, რადგან ცნებანი შენი არ დავივიწყე. შაბათის თეხილიმი, ფსალმუნი 120. გალობა აღსავალდა. იახვე უფალს ჩემი გაჭირვების ჟამს მოუხმე და მიპასუხა. იახვე უფალო, იხსენი ჩემი სული ცრუ ბაგეთაგან, მზაკვარიანისაგან. რას მოგცემ შენ და რას შეგძენს შენ ენა მზაკვარი? იგია მეომრის წამახული ის არის, წნორნ არის ნაკვერცხლებთან ერთად. ვაიმე ხიზანი ვარ მეშეკისა, ბინედრო კედარის კარვებთან. დიდხანს კვიდრობდა ჩემი სული მათთან, ვისაც სულდა მშვიდობა. მე მშვიდობა მსურს და რომ დავილაპარაკებ, ისინი საომრად ემზადებიან. ფსალმუნი 121. გალობა აღსავალდა. მივაპყრობ თვალებს მთებს, საიდან მოვა ჩემი შეწევნა? ჩემი შეწევნა იახვე უფლისაგან არის, რომელმაც შექმნა ცა და ქვეყანა. არ წააბორძიკებს შენ ფერხს, არ წაათვლებს დამცველი შენ. აჰა, არ წაათვლებს და არ დაიძინებს მცველი ისრაელისა. იახვე უფალია შენი მცველი, იახვე უფალია შენი მფარველი, შენი მარჯვენის გვერდით. დღისით მზე არ გავნებს და ღამით მთვარე. იახვე უფალი დაგიცავს ყოველგვარი ბოროტისაგან, დაიცავს შენ სულს. იახვე უფალი დაიცავს შენს წასვლას და მოსვლას ამიერიდან და უკუნისამდე. ფსალმუნი 122. გალობა აღსავალდა, დავითისა. გავიხარე როცა მითხრეს, იახვე უფლის სახში წავიდეთ. დგანან ფერხნი ჩვენი შენს კარიბჭეში იერუსალიმო. იერუსალიმი ნაგებია როგორც ქალაქი მთლიანად შედუღაბებული, სადაც ავიდნენ ტომნი იახისანი, მოწმობა ისრაელისა, სადიდებლად იახვე უფლის სახელისა. რადგან იქ იდგა ტახტები სიმართლისა, ტახტები დავითის სახლისა. ითხოვეთ მშვიდობა იერუსალიმისთვის, დამშვიდნენ მოყვარულნი შენი, იყოს მშვიდობა შენს ყუდეებში, ბედნიერება შენს სასახლეებში. ჩემთა ძმათა და მეგობართა გამო ვამბობ მშვიდობა შენ. ჩვენი იახვე უფალი, ღმერთის სახლისთვის გისურვებ კიციკეთეს შენ. ფსალმუნი 123. გალობა აღსავალდა. შენსკენ მოაყვაპყარ ჩემი თვალები ზეცაში დამკვიდრებულო. აჰა, ვითარცა მონათა თვალნი ბატონთა ხელისაკენ, ვითარცა თვალნი მხევლისა ქალბატონის ხელისაკენ. ისევე ჩვენი თვალები მიქცეულია ჩვენი იახვე უფალი ღმერთისაკენ, ვიდრე შეგვიწყალებდეს. შეგვიწყალე იახვე უფალო, შეგვიწყალე, რადგან მეტისმეტად გავძეხით სიძულვილით. მეტისმეტად აღივსო ჩვენი სული მდიდართა ყვედრები და ამპარტავანთა სიძულვილით. ფსალმუნი 124. გალობა აღსავალდა, დავითისა. იახვე უფალი რომ არ ყოფილიყო ჩვენთან, თქვას ისრაელმა. იახვე უფალი რომ არ ყოფილიყო ჩვენთან, როცა აღდგნენ ჩვენს წინააღმდეგ კაცნი, მაშინ ცოცხლად ჩაყლაპავდნენ, რაჟამს განრისხდნენ ჩვენზე. მაშინ წყლები წაგვსილავდნენ, ნაკადი გადაუვლიდა ჩვენს სულს. გადაუვლიდნენ ჩვენს სულს ბობოქარი წყლები. კურთხეულ არს იახვე უფალი რომ არ მიგვცა ულუფად მათთა კბილთათვის. ჩვენი სული გადარჩა, ვითარცა ჩიტი მონადირის მახისაგან. მახე დაიმსხვრა და ჩვენ გადავრჩით. ჩვენი შეწევნა იახვე უფლის სახელშია, ცისა და ქვეყნის შემოქმედისა. ფსალმუნი 125. გალობა აღსავალდა. რომელიც იახვე უფალზე არიან დანდობილი, სიონის მთასავით არიან, რომელიც არ ირხევა, არამედ იდგება უკუნისამდე. იერუსალიმს ირგვლივ მთები არტყია და იახვე უფალი თავისი ერის გარშემოა ამიერიდან უკუნისამდე. რადგან არ დარჩება კვერთხი ბოროტისა მართალთა წილზე, რათა არ გაიწოდონ მართლებმა ხელი სიმრუდეზე. სიკეთე უყავ იახვე უფალო კეთილებს და გულმართლებს, ხოლო გადახრილებს გულარზნობილად წაიყვანს იახვე უფალი ბოროტ მოქმედებთან ერთად, მშვიდობა ისრაელს. ფსალმუნი 126. გალობა აღსავალდა. როცა დააბრუნდა იახვე უფალმა ტყვეები სიონისას, თავის იზმარში გვეგონა. მაშინ აივსო სიცილით ბაგე ჩვენი და ენა ჩვენი გალობით. მაშინ ამბობენ წარმართა შორის. დიადი საქმე მოიმოქმედა იახვე უფალმა მათთან. დიადი საქმე მოიმოქმედა იახვე უფალმა ჩვენთან, ჩვენ გამხიარულდით. დააბრუნდა იახვე უფალო ჩვენი ტყვეები, ვით ნაკადები ნეგების მიწაზე. ცრემლით მთესვენის სიმღერით მოიმღია,
მიდის და ტირის მთესველი თესლისა, მოდის და სიმღერით მოაქვს თავისი ძნები. ფსალმუნი 127. გალობა აღსავალთა, სოლომონისა. სადაც იაჰვე უფალი არ აშენებს სახლს, იქ ამაოდ გაირჯებიან მისი მშენებლები. სადაც იაჰვე უფალი არ დაიცავს ქალაქს, იქ ამაოდ ფხიზლობს გუშაგი. ამაოდ დგებით ადრიან, დააგვიანებთ დასხდომას, ჭამთ ჭმუნვით პურს, რადგან ძილს ანიჭებს თავის საყვარელს. აჰა, მემკვიდრეობა იაჰვე უფლისაგან, შვილები, გასამჯელო მუცლის ნაყოფი. როგორც ისრები მეომრის ხელში, ისე ახალგაზრდა თაობა. ნეტარია კაცი, რომელმაც გაივსო კაპარჭი მათით, არ შერწყვება, როცა ლაპარაკი მოუხდება მტრებთან კარიბჭეში. ფსალმუნი 122. გალობა აღსავალთა. ნეტარია ყოველი, რომელსაც ეშინია იაჰვე უფლისა და იარება მისი გზებით. შენი ხელების ნაყოფს თუ ჭამ, ნეტარება შენ და სიკეთე შენ. ცოლი შენი ვითარცა ვაზიმს ხმოიარე შენი სახლის კიდეებში. შენი შვილები ვითარცა ზეთისხილის ნორჩი ხეები შენი სუფრის გარშემო. შეხედე, ასე მიიღებს კურთხევას კაცი მოშიში იაჰვე უფლისა. გაკურთხო შენ იაჰვე უფალმა სიონიდან და იხილე სიკეთე იერუსალიმისა მთელი შენი სიცოცხლე. იხილე შვილნი შვილთა შენთან მშვიდობა ისრაელს. ფსალმუნი 129. გალობა აღსავალთა. მრავალგზის მავიწროებდნენ ჩემი ყრმობიდან, თქვას ისრაელმა, მრავალგზის მავიწროებდნენ ჩემი ყრმობიდან, მაინც ვერ მძლიეს. ჩემს ზურგზე ხნავდნენ მხნელები და გახავდათ გრძელი კვლები. იაჰვე უფალი სამართლიანია, დაამსხვრია ხუნდები ბოროტთა. შერწყვებიან და უკვე იქცევიან ყოველი მოძულენი სიონისა. იქნებიან ვითარცა ერდოს ბალახი, რომელიც მოწყვეტამდე ხმება, რომლითაც ვერ აივსებს პეშვს მომკელი და იღლიას ძნის შემკვრელი. და არ ეტყვიან გამლენი, კურთხევა იაჰვე უფლისა თქვენ, გაკურთხებთ თქვენ იაჰვე უფლის სახელით. ფსალმუნი 130. გალობა აღსავალთა. სიღრმეებიდან მოგიხმობ შენ იაჰვე უფალო, უფალო, ისმინეთ ჩემი ხმა, სად იყვნენ შენი ყურები ჩემი ვედრების ხმის მოსასმენად. თუ წოდებ შემოგვინახავ იაჰვე უფალო, ვინ დაგიდგება? მაგრამ შენს მიერ არის შენდობა, რათა გეკრძალო. მე იმედება იაჰვე უფალი, ესა სული ჩემი და მის სიტყვას ველოდები. სული ჩემი ელოდება უფალს, უფრო მეტად, ვიდრე გუშაგნით დილას, უფრო მეტად, ვიდრე გუშაგნით დილას. ესავდეს ისრაელი იაჰვე უფალს, რადგან იაჰვე უფალთან არის წყალობა და უხვია დახსნა მის მიერი. და ის დაიხსნის ისრაელს ყოველთა ცოდვათაგან მისთა. ფსალმუნი 131. გალობა აღსავალთა დავითისა. იაჰვე უფალო, არ გავდიდგულებულ ვარ და თვალნი მაღლა არ ამიწევია და არც მივლია კანდიდებისა და ჩემთვის მიუწვდომელისაკენ. არამედ ვაწყნარებდი და ვაყუჩებდი ჩემს სულს, ვით დედის ძუძუდან მოწყვეტილ ყრმას, ვით არცა ძუძუს მოწყვეტილი ისია ჩემში ჩემი სული. ესავდეს ისრაელი იაჰვე უფალს ამიერიდან უკუნისამდე. ფსალმუნი 132. გალობა აღსავალთა. გაუხსენე დავითს იაჰვე უფალო ყოველი ურვამისი, როგორც შეჰპიცა იაჰვე უფალს აღთქმა დაუდო იაკობის ძლიერს. არ შევალ ჩემი სახლის კარავში, არა ვარ ჩემს საწოლ სარეცელზე. არ მივცემ ძილს ჩემს თვალებს და რულს ჩემს წამწამებს. ვიდრე ვიპოვიდე ადგილს იაჰვე უფლისათვის, სადგომებს იაკობის ძლიერისათვის. აჰა, გვესმა მასზე რომ ეფრათაშია, ვიპოვეთ იგი იაყარისველზე. მივიდეთ მის სადგომებში, თაყვანისცეთ მის ფეხთა საყრდენს. აღზრდები იაჰვე უფალო განსასვენებელად შენ და კიდობანი შენი ძლიერებისა. შენი მუდელნი შეიმოსონ სიმართლე და შენმა წმინდება იმხიარულონ. შენი მორჩილის დავითის გულისათვის ნუ უგვაგდებ შენი ცხებულის სახეს. შეჰპისა იაჰვე უფალმა დავითს ჭეშმარიტად არ გადაუხოს მისგან. ნაყოფისგან შენი მუცლისა დავსვავ შენს ტახტზე. თუ დაიცავენ შენი ძენი ჩემს აღთქმაზე ჩემს მოწმობებს, რომელთაც ვასწავლი მათი შვილებიც უკუნისამდე დასახლებიან შენს ტახტზე. რადგან ამოირჩია იაჰვე უფალმა სიონი, ის სურვა სამკვიდრებელად თავისთვის. ეს არის ჩემი განსასვენებელი უკუნისამდე. აქ დავსახდები, რადგან ვისურვე იგი. საზრდოს მისას კურთხევით ვაკურთხებ, მის ღარიბებს გავაწყებ პურით. მისი ღვთისმსახურთ შევმოსავ, შეწევი და წმინდები მისნი სიხარულით გაიხარებენ. აქ აღმოვაცენებ დავითის რქას, გავამზადებ სინათლეს ჩემი ცხებულისათვის. მის მტრებს შევმოსავ სირცხვილი და მასზე იბწყინებს გვირგვინი მისი. ფსალმუნი 133. გალობა აღსავალთა დავითისა. აჰა, რა კარგია და რა საამურია ერთად რომ ცხოვრობენ ძმები. როგორც ძვირფასი ზეთი თავზე,
წვერებზე რომ ჩამოსწვეთ, აარონის წვერზე, მისი 60 კალთებზე რომ ჩამოსწვეთს. ვითარცად ცვარი ხერმონისა, სიონის მთაზე წამოსული, რადგან იქ დაადგინა იახვე უფალმა კურთხევა სიცოცხლე უკუნისამდე. ფსალმუნი 134 სიმღერა აღსავალდა. აჰა, ადიდეთ იახვე უფალი, ყოველნო მსახურნო იახვე უფლისა, რომელიც იახვე უფლის სახში გახართ ღამღამობით. აღაპყრით ხელით თქვენი საწმინდრისაკენ დადიდეთ იახვე უფალი. გაკურთხოს სიონიდან იახვე უფალმა ცისა და ქვეყნის შემოქმედება. შაბათის ტეხილები, ფსალმუნი 135. ადიდეთ სახელი იახვე უფლისა, ადიდეთ მორჩილნო იახვე უფლისა, რომელიც გახართ იახვე უფლის სახლში, ეზოებში ჩვენი ღმერთის სახლისა. ადიდეთ იახვე უფალი, რადგან კეთილია უფალი, უგალობეთ მის სახელს, რადგან სასურველია. რადგან იაკობი ამოირჩია თავისთვის იახმა, ისრაელი თავის წარჩინებულად. რადგან ვიცოდი, რომ დიდია იახვე უფალი და უფალი ჩვენი ყველა ღმერთზე დიდია. ყოველივე რაც სურდა მოიმოქმედა იახვე უფალმა ცაში და ქვეყანაზე, სხვებზე და ყოველ უბსკრულში. ამოყავს ღრუბლები ქვეყნის კიდეებიდან, ელვებს წვიმად აქცევს, გამოყავს ქარი თავისი საცავებიდან, რომელმაც მოსრა პირმშო ეგვიპტისა, ადამიანიდან პირუტყვამდე. მოვლენდა ნიშნები და სასწაულები საოცრებანი შენ შორის ეგვიპტე, ფარაონსა და მის მსახურთა წინააღმდეგ. მოსრა მრავალი თესლტომი და დახოცა ძლიერი მეფე, სიხონი მეფე ამორელთა, ოგი მეფე ბაშანისა და ყველა მეფე ქანაანისა. და მისცა მათი ქვეყანა სამკვიდროდ ისრაელს თავის ერს. იახვე უფალო, შენი სახელი მარადიულია. იახვე უფალო, შენი სახსენებელი თაობიდან თაობამდეა. რადგან განიკითხავს იახვე უფალი თავის ერს და თავის მორჩილთ შეივრდომებს. წარმართა კერპები ვერცხლი და ოქრო, ადამიანის ნახელავ. პირი აქვთ და ვერ ლაპარაკობენ, თვალები აქვთ და ვერ ხედავენ, ყურები აქვთ და ვერ ისმენენ, არც აქვთ სუნთქვა მათ პირებს. მათი მსგავსნი იქნებიან მათი გამკეთებლები, ყველა ვინც მათზეა მინდობილი. ისრაელის სახლო, აკურთხეთ იახვე უფალი, აარონის სახლო, აკურთხეთ იახვე უფალი, ლევის სახლო, აკურთხეთ იახვე უფალი, იახვე უფლის მოშიშნო, აკურთხეთ იახვე უფალი. კურთხეულია იახვე უფალი სიონიდან, დამკვიდრებული იერუსალიმში, ალელუია. ფსალმუნი 126. ადიდეთ იახვე უფალი, რადგან კეთილია, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ადიდეთ ღმერთი ღმერთთა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ადიდეთ უფალი უფალთა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. მარტოდ მოქმედით საოცრებათა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ცათა შემქმნელი გონიერებით, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. დედამიწის განმრცობით წყლებზე, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. შემქმნელი დიდი მნათობებისა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. მზისა სამართავად თხისა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. თვარის და ვარსკვლავებისა, ღამის სამართავად, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. რომელმაც განგმირა ეგვიპტელი თავიანთი პირმშოებითურთ, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და გამოიყვანა ისრაელი მათი შუაგულიდან, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ხელით ძლიერი და მკლავით შემართულით, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. რომელმაც გააპო მეწამული ზღვა ორად, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და გაიყვანა ისრაელი მის შუაგულში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და ჩაღუპა ფარაონი და მისი ჯარი მეწამულ ზღვაში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. რომელმაც წაიყვანა თავისი ხალხი უდაბნოში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. რომელმაც განგმირნა მეფენი დიდინი, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და დახოცა მეფენი ძლიერნი, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. სიხონი მეფე ამორელთა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ყოგი მეფე ბაშანის, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და მისცა მათი ქვეყანა სამკვიდრებლად, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. სამკვიდრებლად ისრაელს თავის მორჩილს, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. რომელმაც ჩვენი დამცირების ჟამს გაგვიხსენა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და გვიხსნა ჩვენი მტრებისაგან, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. რომელიც აძლევს პურს ყოველ ხორციელს, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი.
მასარკი ლეოლამ ხასტო ადიდე ცათა ღმერთი რადგან გულისამდია წყალობა მის სალმონი 127 ბაბილონის მდინარეებთან ვისხედით და ვტიროდით როდესაც ვიგონებდით სიონს ძეწრათა ზედა იქ რომ დგანან ჩამოვიდეთ ჩვენი ქნარები რადგან იქ მოგთხოვეს ჩვენმა დამტყვევებლებმა სიტყვანი სიმღერისა და ჩვენმა მჩაგვრელებმა სიმხიარულე გვიმღერეთ ჩვენ სიმღერა სიონისა როგორ უნდა გვემღერა სიმღერა იაჰვე უფლისა უცხო მიწაზე თუ დაგივიწყო შენი იერუსალიმო დამივიწყოს მარჯვენა ჩემმა მიეკრას ჩემი ენას ჩემს სასას თუ არ გაგიხსენო თუ იერუსალიმი არ დავაყენო ჩემი მხიარულების სათავეში გაუხსენი იაჰვე უფალო ედომის შვილებს დღე იერუსალიმისა როცა ამბობდნენ დაანგრიეთ ძირის ძირამდე ასულო ბაბილონისა გამპარტახებელო ნეტარას რომელმაც მოგისღოს რაც ჩვენ მოგვაწიე ნეტარია რომელმაც შეიპყროს ჩვენი შენი და მიანარცხოს კლდესა ფსალმონი 128 დავითისა გადიდებ მთელი ჩემი გულით ღმერთების წინაშე გიგალობებ შენ თაყვანს ვცემ შენს წმინდა ტაძარს და ვადიდებ შენს სახელს შენი წყალობის და შენი ჭეშმარიტების გამო რადგან განადიდე თელს შენს სახელზე მეტად სიტყვა შენი და რომელ დღესაც მოგიხმობდი შენ პასუხობდი ხნეობად მიეც ჩემს სულს სიძლიერე განგადიდებენ იაჰვე უფალო ყოველი მეფენი ქვეყნიერებისა როცა მოისმენენ შენს ბაგეთა ნათქვამს დაუგალობებენ იაჰვე უფლის გზასავალს რადგან დიდია პატივი იაჰვე უფლისა რადგან მაღალია იაჰვე უფალი და დამდაბლებულს ხედავს ხოლო მედიდურს შორიდან შეიცნობს თუ გავივლი საფრთხეში შენ მაცოცხლებ ჩემი მტრების ჯიბრზე გამომიწოდებ ხელს და დამიხსნის მარჯვენა შენი იაჰვე უფალი თავის მიზანს აღასრულებს ჩემზე იაჰვე უფალო შენი წყალობა მარადიულია არ მიატოვებ ხელთ და შენთან ამოქმედარს ფსალმონი 129 გუნდის ლოტბარს დავითის ფსალმონი იაჰვე უფალო გამომცადე და მიცნობ მე შენთვის ცნობილია როდის ვჯდები და ვდგები გაგებული გაქვს ჩემი ზრახვანის შორიდან ჩემს სიარულს და ჩემს სწოლას შენს განსაზღვრო და ყველა ჩემი გზა გამოიკვლიე თუნდაც ჯერ არ იყოს სიტყვა ჩემს ენაზე შენ უკვე იცი იაჰვე უფალო სრულად უკრიდან და წილიდან გარე მომიცავი და დადე ჩემზე ხელი შენი მაოცებს როგორ შემიცან ასე მაღალია ვერ შევწდები მას საიწაუვა შენ სულს და შენ სახეს სად გავექცევი ზეცაში რომ ავიდე შენი გახარ ქვესკლეში რომ ჩავიდე იქაც შენ ხარ ფრთანი გამოვისხა განთიადისა დავსახტე ზღვის კიდეზე იქაც შენი ხელი წამიწყება და შევიმრდებს მარჯვენა შენი დავიტყვი იქნებ ბნელმა დამფაროს და ღამე იქნას სინათლე ჩემს ირგვლივ სიბნელეც არაა წყდიადი შენთვის და ღამე დღესავით განათდება რა სიბნელე და რა სინათლე რადგან შენ დაბადე თირკმენი ჩემნი გამომძერდე დედის მუცელში გადიდებ რადგან საოცრები ჩემქმენი საკვირველია საქმენი შენი და ჩემმა სულმა იცის ეს სავსებით არ დაფარულა ჩემი ძვლები შენგან როცა ჩავისახი უდუმალებაში შევნივთი გვესკნელში ჩემი ჩანასახი ხილე შენმა თვალემა და შენს ძიგში ჩაწერილია დღენი მომავალისა ჩემისა როცა ჯერ არ იყო არც ერთი მათგანი ხოლო ჩემთვის რაოდენ მრავლის მთქმელიას რახვანი შენი ღმერთო რაოდენ დიდია რიცხვი მათი დავთვალო ქუჩაზე უმრავლესია გავიღვიძებ და ისევ შენთან ვარ ნეტამც მოსრავდე ღმერთო ბოროტს და გამშორდნენ სისხლის მსმელები ავსრო მომნობენ შენზე და ბოროტად სარგებლობენ შენი სახელით არ უნდა მოვიძულო იაჰვე უფალო შენი მოძულანი და შენს მოწინააღმდეგებს არ უნდა ვედაო სრული სიძულვილით მოვიძულე ისინი და მტრებად მეკცნენ მე გამომცადე უფალო და შეიცან გული ჩემი შემამოწმე და შეიცან აზრები ჩემი ნახე სახიფათო გზაზე ხომ არ ვდგავა და წამიძეღი მარადიულ გზაზე ფსალმონი 140 გუნდის ლოტბარს ფსალმონი დავითისა მიიხსენი იაჰვე უფალო ბოროტი ადამიანისაგან მოძალადე კაცისაგან დამიფარე რადგან ისინი ბოროტებას ფიქრობენ გულში ყოველ დღე მზადებიან საომარად მოილესეს ენები ვითარცა გველმა ასპიტი შხამია მათ ბაგეებს ქვეშ სელა დამიცავი იაჰვე უფალო ბოროტთა ხელიდან მოძალადე კაცისაგან დამიფარე რომელთაც განიზრახეს ჩემი ნაბიჯების დაბრკოლება გამიმზადეს ამ პარტამნება მახე და საბელი ბადე განართხეს გზაზე ხაფაგი დამიგეს სელა უთხარი იაჰვე უფალს ჩემი ღმერთი ხარ შენ ისმინე იაჰვე უფალო ხმავედრებისა ჩემისა
იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, ძალო ჩემი ხსნისა, ფარი ხარ ჩემი თავისა ბრძოლის დღეს. ნუ აღასრულებ იახვე უფალო ბოროტის გულის წადეს, მის ბოროტ ძრაფას ნუ მისცემ გზას, თორემ აღზევდება. სელა. თავნით ჩემთა გარემომცველ და დაფაროს მათთა ბაგედა ბოროტებმა. ლაკვარჩხალი დაეფრქვეთ ზემოდან, ცეცხლში ჩაიტანოს ისინი, ღრმა ორმოში, რომ ვეღარ წამოდგნენ. ამ სიტყვა კაცი ნუ გაძლებს ქვეყანაზე, მოძალადე კაცი ბოროტება მოინადიროს ძირის დასაცემად. ვიცი რომ იქს იახვე უფალი განკითხვას, გლახაკისა და სამართალს უპოვარდა, ხოლო მართალნი განადიდებენ შენ სახელს და წრფელნი დაიმკვიდრებენ წინაშე შენსა. ფსალმუნი 151, ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო შენ მოგიხმობ, გამოეშურე ჩემსკენ, მოისმინე ჩემი ხმა რაჯავს მოგიხმობ შენ. წარიმართოს ჩემი ლოცვა შენს წინაშე ვითარცა საკმეველი ჩემს ხელს და აღპყრობა იყოს აღამოს მსხვერპლად. დაუყენე იახვე უფალო გუშაგი ჩემს პირს, დაიცავი ბაგენი ჩემი. არ გადაახვევინო ჩემს გულს ავი სიტყვისაკენ, ბოროტ საქმეთა ჩასადენა უჩვილო კაცებთან ერთად. და ნუ მოიგებებ მათი სუფრიდან. და დამსაჯოს მართალმა ეს წყალობაა. და მამხილოს ეს ზეთი არ რჩეული ჩემი თავისთვის არავნებს ჩემს თავს, რადგან კვლავაც ჩემი ლოცვა მათი ბოროტების წინააღმდეგ არის მიმართული. დაიმსხვრნენ კლდის ქიმებზე მსაჯულნი მათნი და მოისმენენ ჩემს სიტყვას, რადგან სასურველია. როგორც დალეწილი წისქვლის ქვა მიწაზე, ისე გაიბნევა ჩემი ძვლები შეოლის ყბაში, რადგან შენსკენა იახვე უფალო, ღმერთო ჩემო თვალი ჩემი, შენ გესავ, ნუ დააქცევ ჩემს სულს. დამიცავი მახისაგან, რომელიც დამიგეს და ურჯულოთა ხაფანგთაგან. გაებან თავიანთ ბადეებში ბოროტნი ერთიანად ვიდრე მე გავივლიდე. ფსალმუნი 152. მოძღვრება დავითისა, მისი მღვიმეში ყოფნის დროს, ლოცვა. ჩემი ხმით იახვე უფალს შევღაღადებ, ჩემი ხმით იახვე უფალს შევებედრები. გადმოუღრი მის წინაშე ჩემს გულის ნადებს, ჩემს გასაჭირს მის წინაშე ვილაპარაკებ. როცა ჩემს შიგნით შეწუხებულია სული ჩემი, შენიცი ჩემი გზაკვალი, გზაზე რომლითაც დავდივარ დამიგეს მახე. ვიმზირები მარჯვნივ და ვხედავ რომ არავინ მცნობს მე, აღარ არსებობს ხსნა ჩემთვის, არავინ ზრუნავს ჩემს სულზე. ამიტომ მოგიხმე შენ იახვე უფალო, თქვი, შენ ხარ ჩემი თავშესაფარი, ჩემი ხვედრი ცოცხალთა ქვეყანაში. ყური მიუგდე ჩემს ღაღადის, რადგან დავმდაბდე ფრიად, მიხსენით ჩემთა მდევნელთაგან, ვინაიდან ჩემზე ძლიერნი გახდნენ. გამოიყვანე საპყრობილედან სული ჩემი, რათა ვადიდოს სახელი შენი. გარშევო მეხვივნენ მართალნი, რადგან კეთილს მომაგებ. ფსალმუნი 153. ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, ისმინე ლოცვა ჩემი, ყურად იღე ჩემი ვედრება, მიპასუხე შენის ჭეშმარიტებით, შენის სიმართლით. და ნუ შეხვალ სამართალში შენს მორჩილთან, რადგან ვერ გამართლება შენს წინაშე ვერცერთი არსება. რადგან დევნა მტერმა ჩემი სული, მიწაზე დაანარცხა ჩემი სიცოცხლე. დამსვა ბნელეთში დიდი ხნის მკვდრების მსგავსად. და შეწუხდა ჩემზე სული ჩემი, ჩემ შიგნით დანაღვლიან და გულით ჩემი. ვიხსენებ ადრინდელ დღეებს, ფიქრობ ყოველ შენს ნამოქმედარზე, შენი ხელის ნასაქმარზე ვისაუბრებ. ვიწვდი ხელებს შენსკენ, ჩემს სულს ვითარცა მიწას გამოფიტულს მოსწყურდი შენ, სელა. სწრაფად მიპასუხე იახვე უფალო, სული ჩემი გაელია, ნუ დაფარავ შენ სახეს ჩემგან, თორემ დავემგვანები საფლავში ჩასულებს. მომასმენე დილდილობით შენი წყალობა, რადგან შენით ვიმედოვნებ. მაუწყე რომელი გზით ვიარო, რაგიღა შენსკენ აღობხარ სული ჩემი. გადამარჩინე მტერთა ჩემთაგან იახვე უფალო, შენთან ვაფარებ თავს. მასწავლე შესრულება შენი ნების, რადგან შენ ხარ ჩემი ღმერთი. შენი კეთილი სული წამიწყე სიმართლის ქვეყანაში. შენი სახელის გულისათვის მაცოცხლე იახვე უფალო, შენი სიმართლით გამოიყვანე გაჭირვებიდან ჩემი სული. და შენი წყალობით მოსპე ჩემი მტრები და დაღუპე ყოველი მჩაგვრელი ჩემი სულისა, რადგან მე მორჩილი ვარ შენი. ფსალმუნი 154. დავითისა. კურთხეულ არს იახვე უფალი, კლდე ჩემი, რომელმაც ასწავლა ჩემს ხელებს ბრძოლა, ჩემს თითებს ომი. წყალობელო ჩემო და სიმაგრევ ჩემო, ცველო ჩემო და მხსნელო ჩემო. ჩემი ფარი ხარ, რომელიც მიფარავს, ის მიმორჩილებს ჩემს ერს. იახვე უფალო, რა არის კაცი რომ გახსოვს ის, ძე ადამიანისა რომ რამედ მიიჩნევ? ადამიანი გავს ამაოებას, მისი დღეები ვითარცა ჩრდილი გარდასულ. იახვე უფალო, მოდრიკე ცალი შენი და გადმოდი. შეეხე მთებს რომ აკვამდნენ.
გამოევრე ელვანი და გაფანტე ისინი, გამოუშვი ისარნის შენი და თავზარი დაეცი მათ. გამოიწოდა შენი ხელი მაღლიდან, მიხსენი და გადამარჩინე მრავალ წყალთაგან, უცხო ტომთა ხელიდან. რომელთა ბაგანი ტყუის ლაპარაკობენ და რომელთა მარჯვენა სიცრუის მარჯვენაა. ღმერთო, ახალ გალობას გიგალობებ შენ, 10 სიმიან ჩანგზე გიგალობებ შენ. შენ ხარ მეფეთათვის ძლევის მიმცემი, შენ იხსნი დავითს შენ მსახურს, მიხსენი მე ბოროტი מחვილისაგან. გადამარჩინე უცხო თესლთა ხელიდან, რომელთა ბაგანი ტყუის ლაპარაკობენ და რომელთა მარჯვენა სიცრუის მარჯვენაა. რომ ჩვენი ძენი ნერგებივით იზრდებოდნენ მათში ჭაბუკეში. ჩვენი ასული ვითარცა სასახლის ოსტატურად თლილი სვეტები. ჩვენი ბეღლები სავსე იყოს სხვადასხვა მოსავლით. ცხვარდი ჩვენი 10,000-ობდნენ ჩვენ საძოვრებზე. ჩვენი ხარები დატვირთულნი იყვნენ, არც ზარალი და არც დანაკლისი, არც გოდება ჩვენს ქუჩებში. ეტერას ხალხი, რომლისთვისაც ასია, ეტერას ხალხი, რომლის ღმერთიც იახვე უფალია. ფსალმონი 145. ხოტბა დავითისა. აღგამაღლებ შენ ჩემო ღმერთო და მეფეო და ვაკურთხებ შენ სახელს უკუნითი უკუნისამდე. ყოველდღე გაკურთხებ შენ და ვადიდებ შენ სახელს უკუნითი უკუნისამდე. დიდია იახვე უფალი და ქებულია ფრიად და მისი სიდიადე მიუწვდომელია. თაობას უკებ შენ საქმეებს და შენ სიძლიერეზე მოუთხრობენ. შენს დიდ მშვენიერებაზე, დიდებაზე, ბრწყინვალებაზე, შენ საოცარ საქმეებზე ვილაპარაკებ. შენთან საშიშროება და სიძლიერეს იტყვიან, ხოლო მე შენს სიდიადეზე ვილაპარაკებ. ხსენებას შენი მრავალი სიკეთისას გამოთქვამენ და შენ სიმართლეს უმღერებენ. გულმოწყალე და შემბრალია იახვე უფალი, სუგძელი და დიდად მოწყალე. კარგია იახვე უფალი ყველას მიმართ და მისი წყალობაა ყველა მის ნამოქმედარზე. გადიდებს შენი იახვე უფალო ყველა შენი ნამოქმედარი და შენი უბიწონი გადიდებენ შენ. შენი მეფობის დიდებას იტყვიან და შენ სიძლიერეზე ილაპარაკებენ. რათა აცნობონ ადამიანის ძეთ შენი სიძლიერე და ბრწყინვალე დიდება შენი მეფობისა. შენი მეფობა ყველა საუკუნისა და შენი ბატონობა თაობებში. იახვე უფალი შემწია ყველა დაცემულისა და გამმართავი ყველა წელში მოხრილისა. ყველას თვალები შენ შემოგცქერიგენ და შენ აძლევ მათ საზრდოს თავის დროზე. აღაპყრობ შენ ხელს და დააკმაყოფილებ ყოველ სულთგნულს. მართალია იახვე უფალი ყველა თავის გზაზე და მოწყალია ყველა თავის საქმეში. ახლოსაა იახვე უფალი ყველა მის მლოცველთან, ყოველთან ვინც მას მოუხმობს ჭეშმარიტებით. მის მოშიშთა სული შეასრულებს და მათ ღაღადის მოისმენს და უშველის მათ. იცავს იახვე უფალი ყველა მის მოყვარულს და ყველა ბოროტს მოსპობს. ხოტბას იახვე უფლისას ილაპარაკებს პირი ჩემი და აქებს ყოველი ხორცელი მის წმინდა სახელს უკუნითი უკუნისამდე. ფსალმონი 146. ალელუია. ადიდე სულო ჩემო იახვე უფალი. ვადიდებ იახვე უფალს მთელი სიცოცხლე. ვუგალობებ ჩემს ღმერთს ვიდრე ვარსებობ. იმეც ნუ დაამყარებთ მთავრებზე ადამიანის ძეზე, რომელსაც არ შეუძლია შველა. ამოუვა სული დაუბრუნდება თავის მიწას. იმ დღეს გაქრება მისი აზრები. ეტერას ვისი შემწეცა ღმერთი იაკობისა, ვინც დაიმოდებულია იაჰუფალ ღმერთზე. რომელმაც შექმნა ცა და მიწა ზღვა და ყოველივე რაც მასშია, რომელიც იცავს ჭეშმარიტებას უკუნისამდე, იქ სამართალს ჩაგრულთათვის აძლევს პურს დამშეულებს. იახვე უფალი ათავისუფლებს ბორკელ გაყრილებს. იახვე უფალი თვალს უხელს ბრმებს. იახვე უფალი მართავს წელმოდრკილებს. იახვე უფალს უყვარს მართალი. იახვე უფალი იცავს შემოხიზნულებს, ქრიობლებს, გაამხნევებს და ბოროტებს მურდა გზებით ატარებს. იმლო ხადონაი ლეოლამ, ელოხაი ციონ ლედორ ვადორ ჰალელუია. იმეფებს იახვე უფალი უკუნისამდე, შენი ღმერთის სიონო თაობებში, ალელუია. ფსალმონი 147. ალელუია, ადიდეთ იახი. რადგან კარგია განდიდება ჩვენი უფლისა, რადგან სასურველია შეშვენის ქებადიდება. ააშენებს იერუსალიმს იახვე უფალი, გამდენილებს ისრაელისას შემოკრებს. განკურნავს გულგატეხილებს და ჭრილობებს შეუხვევს მათ. იგი თვლის ვარსკვლავთა რიცხვს ყველას თავის სახელით უწოდებს. დიდია უფალი და დიდძალოვანი, მისი გონიერება განუზომელია. გაამხნევებს მორჩილებს იახვე უფალი, ბოროტეულებს დაამდაბლებს მიწამდე. გაეხმიანეთ იახვე უფალს მადლობის გალობით, უგალობეთ ჩვენს ღმერთს ქნარით, რომელიც ფარავს საზღრუბლებით, ამზადებს დედამიწათვის წვიმას, აღმოაჩენებს მთებში ბალახს. აძლევს პირუტყვს თავის საზრდოს, ყორნის ბახალებს, რომელიც მოუხმობენ მას. არც ცხენის ძლიერებას ისურვებს, არც მამაკაცის მუხმაგრობას ინებებს.
ისურვებს იახვე უფალი თავის მოშიშებს, მისი წყალობის მოიმედეებს. აქე იერუსალემო იახვე უფალი, ადიდე შენი ღმერთი, სიონო. რადგან გაამაგრა ურდულები შენი ჭიშკრების, აკურთხა ძენი შენი შენთან. დაამკვიდრებს შენ საზღვრებზე მშვიდობას ხორბლის ყუათით და გამაძღრისებს. იგი წარმოავლეს თავის სიტყვას დედამიწაზე, სწრაფად რბის ბრძანება მისი. წარმოგზავნის თოვლს მატყლივით, რთვილს ფერფლად მიმოფანტავს. გადმოუშვებს სეტყვას პურის ნათეხებივით, მის სუსხს ვინ დაუდგება წინ? მოავლეს თავის სიტყვას და დაადნობს მათ, დაუბერავს ქარს და გადმოადგინდება წყალი. ამცნო თავისი სიტყვა იაკობს, წესები და სამართალი თვისნი ისრაელს. არ უქნია ეს არც ერთი სხვა ერისათვის და მისი სამართალი არ იციან მათ. ალელუია. ფსალმონი 152. ალელუია, ადიდეთ იახვე უფალი ზეციდან, ადიდეთ იგი სიმაღლეებში. ადიდეთ იგი ყოველნო ანგელოზნო მისნო, ადიდეთ იგი ყოველნო ძალნო მისნო. ადიდეთ იგი მზეო და მთვარეო, ადიდეთ იგი ყოველნო შუქურ ვარსკვლავნო. ადიდეთ იგი ცანო ცათან და წყლებო, რომლებიც ცათაზე მოთხართ. ადიდეთ სახელი იახვე უფლისა, რადგან მან ბრძალა და შეიქმნენ და დააყენა ისინი უკუნითი უკუნისამდე. რჯული მისცა და არავინ გადაუხვევს. ადიდეთ იახვე უფალი დედამიწიდან, ვეშაპრო და ყოველნო უფსკრუნო. ცეცხლო და სეტყვა, თოლო და ნისლო. ქარბუქო მისი სიტყვის შემსრულებელო. თანო და ყოველნო ბორცნო, მსხმოიარე ხელ და ყოველნო კედარნო. ხეცნო და ყოველნო პირუტყნო, ქვეწარმავალ და ფრინონო ფრთოსამნო. მეფენო ქვეყანისა და ყოველნო ტომნო, მთავარნო და ყოველნო მსაჯულნო ქვეყნისა. ჭაბუკნო და თქვენს ქალწულნო, მოხუცებულნო ყმაწვილებთან ერთად. ადიდეთ სახელი იახვე უფლისა, რადგან მხოლოდ მისი სახელი ამაღლებული, მისი სიდიდეა ქვეყნა და ცაში. და მოამაღლა რქა თავისი ერისა, დიდება ყოველი მისი წმინდისა, ძეთა ისრაელისათა, მასთან დაახლოებული ერისა. ალელუია. ფსალმონი 159. ალელუია. უგალობეთ იახვე უფალს, გალობა ახალი. მისი დიდება წმინდათა კრებულში. იხარებდეს ისრაელი თავისი შემოქმედით, ძენი სიონისა ზეიმობდნენ თავიანთი მეფით. განადიდოს მისი სახელი როკვით, დაფი და ქნარით უგალობონ მას. რადგან ისურვებს იახვე უფალი თავის ერს. დაამშონებს თავმდაბლებს შეწევნით, იმხიარებდონ წმინდება ღირსებით, იღაღადონ თავიანთ სარეცლებზე. ღმერთის განდიდება მათ ხორხში და მახული ორფრისლესული მათ ხელშია. რათა შურიძიონ ერებზე, დასაჯონ ტომები, შეკრან მათი მეფენი ბორკილები და დიდებულნი მათნიერ კიდის ხუნდებით. განუმზადონ მათ სამართალი დაწერილი დიდება ის ყველა მისი წმინდისათვის. ალელუია. ფსალმონი 150. ალელუია. ადიდეთ ღმერთი თავის საწმინდარში. ადიდეთ იგი მისი ძლიერების მყარში. ადიდეთ იგი მისი ძლიერებით, ადიდეთ იგი მისი სიდიადის მრავალგვარობით. ადიდეთ იგი ბუკისცემით, ადიდეთ იგი ჩანგი და ქნარით. ადიდეთ იგი დაფით და როკვით, ადიდეთ იგი ებნითა და სტვირით. ადიდეთ იგი ტკბილხმოვანი წინწილებით, ადიდეთ იგი მაღალხმოვანი წინწილებით. ყოველმა სულმა ადიდოს იახი. ალელუია. ამით დასრულდა შაბათის თეხილი.